სტუდენტები გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის წინააღმდეგ ახალგაზრდების სასწავლო დაწესებულებას თანხის გამოძალვის მცდელობაში ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ მობილობით ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში გადავიდნენ. ყოფილ სასწავლო დაწესებულებაში ყველა დავალიანება დაფარეს, განვლილი პირველი სემესტრის თანხაც ჩარიცხეს, თუმცა კერძო დაწესებულება მათ დამატებით 450 ლარის გადახდას სთხოვს. გადაუხდელობის შემთხვევაში კი სხვა უნივერსიტეტში გადასასვლელად საჭირო დოკუმენტაციას არ აძლევენ. Salome Ustaleshvili მუშაობდა თემაზე. გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის უკვე ყოფილი სტუდენტები კერძო სასწავლო დაწესებულებას თანხის გამოძალვის მცდელობაში ადანაშაულებენ. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში მობილობით გადასული რეინა ბერიძე ერთ-ერთი მათგანია, ვინც სასწავლებლის შეცვლამდე პირველი სემესტრის დავალიანება სრულად დაფარა. რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში სტუდენტის სტატუსი შეუწყდა, თუმცა სასწავლო დაწესებულება დამატებით 450 ლარის გადახდას სთხოვს. ამბობს, რომ ადმინისტრაცია მოთხოვნას ვერ უსაბუთებს. სწავლობდი გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში. ვისწავლე ანუ ერთი სემესტრი და გადავიხადე 1450 ლარი. ანუ რაც ვისწავლე, ის გადავიხადე. შემდეგ მივედი უნივერსიტეტში და უნდა წამომეღო ჩემი საბუთები. მითხრეს იმათმა, რომ რაღაც დამატებით 450 ლარი გაქვთ გადასახდელია. მიხსენებდნენ სულ რაღაც ხელშეკრულებას, რომ ეკითხებოდი ანუ ამ ხელშეკრულებაში მსგავსი რაღაც არ წერია, რომ დამატებით უნდა გადავიხადო, რაც არ მისწავლია. ისინი მაინც რაღაცებს მიხსნიდნენ მათ ენაზე რა, ხელშეკრულების თანახმად. და მოკლედ მე რაც ვისწავლე, იმის გადავიხადე, მეტი არ მოგს გადასახდელი. ამავე დაწესებულების კიდევ ერთი ყოფილი სტუდენტი გვიყვება, რომ სასწავლებელი მობილობისთვის საჭირო დოკუმენტაციას თანხის გარეშე არ აძლევს. ჩვენი წინა რესპონდენტის მსგავსად ნატალია საკანდელიძეც ამბობს, რომ ყოფილ უნივერსიტეტში დავალიანება არ აქვს. წელიწადს ნახევარი ვსწავლობდი გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტში და ანუ გადავწყვიტე, ანუ გადმოსულიყავი შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მაგრამ ანუ ხოდა მეუბნები აქ უნდა გადაიხადო 450 ლარი. ანუ როცა წელიწად ნახევრის თანხა უკვე გადახდილი მაქვს, ანუ არც ერთ დავალიანება არ მაქვს არაფერი. და ანუ მითხეს, თუ 450 ლარს არ გადაიხდი, მაგ შემთხვევაში ანუ საბუთებს არ გადატანთო. მაგრამ ჩვენ შოთაში გვჭირდება ეგ ყველაფერი. ვიხდით ყოვილად და ანუ კაი, შეიძლება მე გადავიხადე და სხვამ გადაიხადოს, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ანუ გაჭოვებულები არიან და აქ შეუძლიათ ხო თანხის გადახდა და რაღაცა. ანუ ყოვილად გადასახდელი თანხა არავის არ აქვს მაგალითად. ანუ შეიძლება არის შესაძლებლობა, მაგრამ ხო ყოვილად უნდა გადავიხადო თანხა. თავს დაზარალებულად თვლის კიდევ ერთი სტუდენტი, მან იდენტიფიცირება არის სურვა. ახალგაზრდა გვიყვება, რომ რობაქიძის უნივერსიტეტმა მობილობის განხორციელებლობის შემთხვევაში 800 ლარის სანაცვლოდ სტუდენტის სტატუსის შენარჩუნება შესთავაზა. ბესეუდან დასტურის მიღების შემთხვევაში თანხის ნაწილის უკან დაბრუნებას შეჰპირდნენ, თუმცა ამბობს, რომ მოტყუებული დარჩა. თავდაპირველად სანამ ჩაურიცხე 8, სანამ ჩაურიცხავდი 810 ლარს, მითხრესო ეს თანხა უნდა შემომეტანა იმის გამო, რომ თუ ვერ მოახერხებდი მობილობის შედეგის მოპოვებას შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში, ანუ რო დავრჩენილიყავი ამ ეს საფასური იყო ამ ყველაფრისა რა, 810 ლარი. და მითხრესო ეს თანხა უნდა დაგბრუნებოდა სრულიად, მაგრამ ეხა რეალურად ვესაუბრებ ბატონ სულიკოს და მითხრა, რომ ეს თანხა არ დაგიბრუნდება შენ სრულიად, დღე-დღეზე ნაწილდება ეს ყველაფერი და დღიურად ეთვლება ყველა მოსწავლეს სწავლა. შეიძლება აღარ ირიცხებოდი ამ პერიოდის განმავლობაში გრიგოლ რობაქიძის სახელობის? არა, საგნები არ დამირეგისტრირებია, არც არანაირი ფორმები არ ყოფილა და არც ერთი ლექციაც კი არ ჩამტარებინა, ჩამტარებია იქით. სტუდენტების პრეტენზიები და ბრალდებები კარგად იცის გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა. ამირან მესხიშვილმა ახალგაზრდებს ხელშეკრულების კარგად წაკითხვა ურჩია და სასამართლოსკენ გადაამისამართა. უნივერსიტეტის ბათუმის წარმომადგენლობის ხელმძღვანელმა ჩვენთან დამატებით დეტალებზე არისაუბრა. თუ რომელიმე სტუდენტს რაიმე შეეწყება იმ ხელშეკრულებიდან გამომდინარე, რაც მათ აქვს გაფორმებული უნივერსიტეტთან, შეუძლიათ არა ტელევიზიას, არამედ მიმართოს სასამართლოს. თუ ხელშეკრულებას ვერ ეცნობა და ვერ შეფრავს, მე ამაში დავეხმარე და აუხსენის, თუ რა მუხლილას ითხოვდა ხელშეკრულების. აქედან გამომდინარე ინფორმირებულია და თუ კიდევ ვერ კმაყოფილდება და თუ კიდევ რაიმე პრეტენზია, ამისთვის ასევე არსებობს სასამართლოს ორგანოები. არა ტელევიზიები, ტელევიზიის საქმე მგონი არა ეს ხელშეკრულების საკითხი. იმ შემთხვევაში, თუ კი სტუდენტები უნივერსიტეტთან შეთანხმებას ვერ მიაღწევენ, სამართლებრივი დავის დაწყებას გეგმავენ.